마음이 가래 사라진다. 초. 아이 내가 기타가 왔다 왔지 너 안 왔지 내 마음아 저도 몰라고 나만이 내가 달래 와라 웃기다 라디 말매. 와이 내 마음이 누박이 제일 제멋이 화로 너마. 누가 부일래 와이. 굴라오바 긴다마. ماما شين لو تيخاش ها خالاتي ودا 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 لا توتي شين من بعد هذا كيد غاري اوجه لا كيزاني دواتي راجي زاني اي ماما اخا برقاي قوتا شين اتخاري راجين دا اتخاري وال واقرا بوخزني خوالا بس بوخزني دا راجين دا راس شين راسي تخوي خلا ديت ازغان راجين دا და გულაობა რო გინდა მე კიდე ცეკვა აქვს ხო კიდე დალევა ხო კიდე ახლა ვარ ძღელზე და მე კიდე და მისმინე მისმინე კი არ ვახებინებ და ცუდად კარგავდა მე მა კი არ ვახებინებ და იმას კარგები მე მხიარულდები და დაძე მისმინე ახლა რო დაგალებინო ერთი ერთი ჭიკა ხვანჭკარა კიდე კაი ხასიათზე მოხვალ კი და ახალი კიდე ცუდად ეხლა ეხლა მამი რო დაგალებინე ერთი ჭიკა აღარ იტირე? არა. და იგულავებ? ხო და ზედა